აღზრდა ძალიან მნიშვნელოვანი რამეა გარემო რა, გარემოში ზრდი ბავშვს და ალბათ რას და ერთი კიდე ვიტყვი ეგრე, რომ აი მამიდა ჩემი ის პრინციპი რა იყო ბავშვის აღზრდის, რომ ბავშვს უნდა უჩიჩინო, ეძახდა. და ეს ჩიჩინი არის, იცი როგორ რამე, მე მამაშემმა დაწერა ჩემი წუთი სოფელი, ეგ არის თავის ცხოვრება და მე ამაზე ვარ ეგ მოგონილი არ არის არაფერი იქ. ეგ არის ის ამბები, რასაც სულ გვიყვებოდნენ, რასაც ნათესავები რო იკრიბებოდნენ, ყვებოდნენ, იცინოდნენ ამ ამბებზე და ძალიან ბევრჯერ მაქვს მოსმენილი და აი ეს იქ არის ერთი კალამი ეს ისტორია, რომ მამაჩემი ამბობდა, კალამი იპოვა ქუჩაში და დედამ შევჭამო და არაო, წადიო დააბრუნეო ჯერო და მერე შეჭამეო. შევჭამო და მერე არაო, იქნებო დაკარგაო, იმიტომ რომ ამას არავინ არ აგდებდა კალამს იმ პერიოდში. და აი ეგ ამბავი იმდენჯერ მაქვს მოსმენილი. აი ამ ჩიჩინის რომ გამორიცხულია რომ მე რამე ავიღო სხვისი ან და არ ამიღე არასდროს. აი ბავშვი ერთხელ მახსოვს საშლელი მოვიპარე მაღაზიაში, საშლელი გერმანიაში და დღემდე აი ეგ მახსოვს, იმიტომ რომ და რატომ მოვიპარე ვერ გავიგე თან, იმიტომ რომ რაღაცები ვიყიდე ფუნჯები რა და საშლელიც მერე ნუ რა იყო ეს საშლელის მოპარვა ვერ მივხვდი, მაგრამ ხო აი ეგ ყველაზე ძლიერად მოქმედებს, ეგ ეს ჩიჩინი თუ ბავშვობიდან ადამიანს რაღაცას ეუბნები.